პოზიციალ ეკლამის შემდეგ ისევ პირდაპირ ეთერში და ვსაუბრობთ აჭარის მთავრობის საქმიანობის ანგარიშზე, რომელიც დღეს უმაღლეს საბჭოში იყო. ჩვენ გვერდება რეკლამის შემდეგ აჭარის უმაღლესი საბჭოს დეპუტატი ილია ვერძაძე. მადლობა ბატონო ილია იმისთვის, რომ გვეწვეთ და უპასუხებთ ჩემს შეკითხვებს. ჩვენ ვნახეთ გადაცემის პირველ ბლოკში რეპორტაჟიც და ფაქტობრივად მთელი დღის განმავლობაში რეგიონის მოსახლეობა 6 საათის განმავლობაში უყურებდა აჭარის უმაღლეს საბჭოში განვითარებულ მოვლენებს. მე აღარ გავიმეორებ იმ სიტყვებს, რა სიტყვებს ამკობდით დეპუტატები ერთმანეთს. რატომ წარიმართა თქვენი აზრით სხდომა ამ ფორმატში და ამით რა შეიძლება მიიღო მაყურებელს თქვენი ხედვით? საინტერესო კითხვაა. მე ხო ნაკლებად ჩვენ ასე დაგვშა შაბეჭლება, ვინც ეკრანთან ისხდა პრინციპში ასე შაბეჭლება შეექმნებოდა, რომ საქმეზე ნაკლებად იყო საუბარი უმაღლეს საბჭოს სხდომაზე. ძირითადად ისმოდა ურთიერთბრალდებები და სიძულვილის ენა. მაშინ ძალიან ისე შევეცდები, რომ როგორც მიყვარს ხოლმე მე, რომ შევეცდები, რომ კარგად გამმართო, რომ სვენერისთვის გასაგები იყოს. ეხლა ამისთვის ხარ. აჭარის უმაღლეს საბჭოს აქვს რეგლამენტი. რეგლამენტის მიხედვით მთავრობის თავმჯდომარეს აქვს გამოყოფილი ერთი საათი იმისთვის, რომ წარადგინოს ანგარიში. შემდეგ ჩვენ გვაქვს რეგლამენტით გათვალისწინებული კითხვები ორწუთიანი ფორმატით. შემდეგ აქვს თავმჯდომარეს 20 წუთი პასუხებისთვის, შემდეგ გამოსვლები 3 წუთიანი, 5 წუთიანი და 10 წუთიანი შესაბამისად დეპუტატები, კომიტეტები და ფრაქციები და ეს რო დავაჯამოთ, სულ ხან გამოდის დაახლოებით 2 საათი. როგორ ფიქრობთ თქვენ, საქმიანი რას ნიშნავს? ახლა მთავრობის თავმჯდომარემ გააკეთა ანგარიში, ანუ რა რისთვისაც მოვიდა, იმაზე ისაუბრა და ანუ მეტი დოზით მეცილად ისმოდა სიძულვილის ენა და ბრალდებები. ამიტომ მე პასუხობთ, რომ სწორედ აი ამ გაკეთებული ანგარიშის შემდეგ, გაკეთებული ანგარიშის პროცესში ის არაადეკვატური ნიანსი შევაფასებდი რეპლიკები, იწვევდა დროის გახანგრძლივებასაც, აი ბუნებრივად, აი უბრუნდები ისევ მოგიწოდებთ, ხო, აი ხო ხედავ, შენ ცდილობ მაინც მე ჯერ მომისმინე კარგად, მე თუ მაქვს რეგლამენტი, ვაფასებ, მაგას გეუბნებით, აი არა, მე მოდით ისრები გავასწოროთ ჩვენ ჯერ, აი თქვენ მიმართულებას რასაც აძლევთ. ანუ თქვენ ამბობთ, რომ ამას არ ჯობდაო საგანზე საუბარიო, საგანზე საუბარი არ უნდა ყოფილიყო. ხო და მაგას გეუბნები ზუსტად, აი თქვენ რო გაქვთ 20 წუთი დრო და მე მაქვს 10 წუთი შეპასუხებაზე დრო. მე ეს ჩვენი საუბარი გაგრძელდა 5 საათი და იმ 5 საათში კამათი იყო, ჩხუბი იყო, მაგრამ თქვენ ის 20 წუთი გააკეთეთ თქვენი სათქმელი და მე კომენტარისას ვიღაცამ რო თქვას, რომ რატო არ გააკეთა სულხანმა ანგარიში, გააკეთეთ ხო? თქვენ რა შუაში ხართ? იმის შემდეგ მოხდა ეს ყველაფერი. რატომ გავიდა 6 საათი? თქვენ თავს დაუსვით კითხვა, რატომ გავიდა 6 და 7 საათი? ბატონო ილია. და ამიტომ მე მინდა შორიდან ეს როგორ ჩანს? ეს ფორმატი როცა მივიღეთ უკვე დღის ბოლომდე ვუყურებდით ამას. კი ბატონო. რამ განაპირობა? გავიგეთ რომ პროცედურულად რა როგორ იყო? ისნით. მაგრამ მე მინდა გამოკვეთოთ თქვენ. ოპოზიცია ფიქრობს რომ მთავრობის თავმჯდომარის პასუხები არ იყო შესაბამისი და სწორედ ამ გამოიწვია დაპირისპირება. თქვენი ხედვით რამ გამოიწვია ეს? რა არის ეცით მე ჩემს გამოსვლაში აღნიშნე? მუდმივად ჩვენ ვართ ამისი მომსწრენი. მე გაკვირვებით არ ვამბობ ამას და არც არავის არ მოუწოდებ, მათ თავისი დღის წესრი გიაქვს და რაც უნდათ ის გააკეთონ. ჩვენ ვთქვათ, პატივი უნდა ვცეთ საკუთარ თავს პირველ რიგში, მსმენელს, მოსახლეობას და ასე შემდეგ. ჩვენ უნდა ვაკეთოთ ჩვენი საქმე. მე მესმის კიდევ ვიმეორებ, რომ აქვთ თავისი დღის წესრიგი და უნდათ ამ დღის წესრიგით აცხოვრონ ადამიანები. თქვენ ხედავთ, თქვენ ხედავთ თავისი დღის წესრიგი აქვს ქართულ ოცნებასაც. უბრალო ამ მომრჩეველმა და მაყურებელმა, ჩვენი მაყურებელმა ამ შემთხვევაში რა დააშავა? რა დააშავა? მაგას გიხსნით მერე და რატომ მაინც და მაინც არ მისმენთ? ანუ მე გისმენთ. მაგას გიხსნით. აი წარმოიდგინეთ თქვენ, მე ვამბობ, აი თავრობის თავმჯდომარე მისაუბრა და რეპლიკა იყო, რომ რატო არ საუბრო ხარვეზებზე. მე ჩემ გამოსვლაში ვუპასუხე, რომ როცა არის საუბარი ანგარიშზე, ანუ მე ვთქვა, უნდა გამეკეთებინა 10 პუნქტი რაღაც საქმე. მე მოვედი გარკვეულ პერიოდში და ვაკეთებ ანგარიშს, ჩემი გაკეთებული საქმიანობის. რა თქმა უნდა, მე ჩამოვთვლი რა გავაკეთე ამ პერიოდში. გასაკეთებელი რაც დამჭა, რაც ვერ გავაკეთე, ამაზე შეიძლება ძალიან მოკლედ კითხვაზე გაქცე პასუხი და არ უნდა იყოს ეს მთავარი თემა, რასაც თითქოს და მოგვიწოდებს ოპოზიცია. ანუ
გამოდის რომ ჩვენ რომ იმ დღის წესრიგზე გადავიდეთ, მთავრობის თავმჯდომარე უნდა მოსულიყო და იმაზე კი არ უნდა ესაუბრა რა გაკეთდა. ანგარიშია თქვენ კარგად ხობთ ანგარიში, ანუ ჩემი ნამოღვაწარის ანგარიშზე მოვედი, ხო? და ანგარიშზე კი არ უნდა ვილაპარაკო, გაკეთებულზე კი არ უნდა ვილაპარაკო, უნდა ვილაპარაკო იმაზე, რაც მას უნდა, რომ ვილაპარაკო, ანუ უნდა ვილაპარაკო, რომ თურმე რაღაც 100 კილომეტრი გზა დაეგო და სადღაც 2 კილომეტრი კიდე მირჩენილია, რაღაც გზები და ტროტუარები რომელიღაც სოფლებში, ქალაქის გარეუბნებში მოწესრიგდა, მაგრამ სადღაც მოუწესრიგებელი ჯერ კიდევ არის და ეს ბუნებრივია. რა თქმა უნდა, ეს ბუნებრივია, ეს პროცესი მიდის. თქვენ ვერ ხვდებით, რომ ყველა წელს მეტი და მეტი კეთდება? თქვენ არ ხედავთ ამას? მე ვხედავ იმას, რომ ყოველ ზაფხულს ბათუმის თითქმის ყველა ცენტრალური ქუჩა გადატრილია და დისკომფორტი გვექნება აქ მცხოვრებლებს. და გაკეთების დინამიკა რო უფრო მეტია გაკეთებული, ეს არ არის? ანუ უკან მივდივა? ერთ მარტი მაგალითს. ანუ თქვენ ამბობთ, რომ წლის განმავლობაში გაკეთდა რაღაც საქმე და წლის ბოლოს ნაკლებია გაკეთებული, ამას მე ვიმეორებ. ერთ მარტი მაგალითს დაგისახლეთ. ბაგრატიონის ქუჩა. რა მნიშვნელობა ბაგრატიონის? მე ვეუბნები, მათემატიკა არის ზუსტი მეცნიერება. წლის განმავლობაში დაიგო ამდენი კვადრატული კილომეტრი ასფალტი, ამდენი გზა, ეს ხო სტატისტიკა, ამას ხო ვერ მოიტყვა, ამას ამოწმებენ, ამას სხვადასხვა ტენდერში გამარჯვებია. ჩვენ ხედავთ და ყოველდღურად გვიკავშირდებიან განაცხენებული მცხოვლები. ხო, მაგას გეუბნები ზუსტად, სულხან, როცა მუშაობ, ხო, აკეთებ რაღაცას, რაღაც მოცულობა კეთდება, რაღაც კიდე გასაკეთებელია. ყოველთვის მოიძებნება ადამიანები. მე კი არ ვარ მოწონილი, უნდა იყოს. ხელისუფლება ვართ ჩვენ და ყოველთვის უნდა გთხოვდეთ თქვენ, მით უმეტეს პრესა მიგვითითებდეთ უნდა იქ სადაც არის თქვა მიკლებული, სადაც არის გასაკეთებელი და ჩვენ მუდმივად აი ამ დაპირისპირებაში უნდა იქმნებოდეს პროდუქტი. მაგრამ მე ვარ პროეს ვახსენე თუ მაგალითის დასახელება ბაქსურთ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება რამდენჯერმე შეჭერდა, მათ შორის საფასურიც კი გაიზარდა იქ რეაბილიტაციის. და გადაფასება ხო მოხდა შესაბამისად? გაგრძელდა პროცესი, ხო ასე? თანხა იყრება ფაქტობრივად. არ იყრება, არის და თანხა რაში იყრება, იცი? თანხა იყრება იმაში, რომ უცებ ვიღაცას მოაგონდება, რაღაცის გაკეთება და მე ეს ქალაქს რო ძვირი უშდება და 10 წელი ასაყრელი რო ხდება. ტელმანის ქუჩას გულისხმობ და გორგასალის ქუჩას. აი ეს არის გადაყრილი. ეს სადაო საკითხია, რა მეტად ასაყრელი. სადაო იყო, რა პოარი სადაო. ყოველ წელს იმ ქვიშის დაყრა, ყველა გაწვიმებაზე ქვების ამოგდება და კიდე ლანძღვა აქვს ხელისუფლების. ეს იყო ისეთი გაუთვლელი პროექტი, რომ დღეს ჭირდება ამის გამოსწორება და ეხლა ამის გამოსწორების დროს ისევ ჩვენ ვართ დამნაშავე, თურმე იმიტომ რომ რატო ვაკეთებთ ამას? მე გეუბნებით ხალხს, ეს არის გეგმაზომიერი პოლიტიკა. აი დაპაუზებული აჭარა ხო გახსოვთ თქვენ? ეხლა ხო ვიყავით იმ დროს, არა? დაპაუზებული რა არის? დაპაუზებული შედეგი არის, იცით? ჩვენ გვაქვს მაგალითად რა დაპაუზდა, რომ 10ჯერ მეტი რო გაკეთდა, ეს არა სურათებიც ხო დაიდო, არა სოციალურ სივრცე. იმის შემდეგ გაჩერდნენ. შემდეგ შეიცვალა უკვე კრიტიკის მიმართულება და დაპაუზებულის ნაცვლად დაიწყეს უკვე რომ ჩვენი დატოვებული დაასრულესო. ეხლა ეს არის მოდაში. თურმე ეს ყველაფერი წარმოიდგინეთ თქვენ, ახო კვადრატულ მეტრებზია სულხან საუბარი, ახო ვერ მოიტყუებს სულხან. ეს ახალი ბულვარის მიმართულება, ეს სამშობლის ხარჯი, ეს ამდენი გზები სოფლებში, ეს ამდენი სამშობლის შესრულების ხარჯზე, მაგალითად აშენებული საბავშვო ბაღები, გაკეთებული გზა, რომ უხარის ხარჯს და ხელახლა რეაბილიტაციო არის, ეს თქვენთვის სიახლე არის? რომ რა კონკრეტული მაგალითები? ეხა ბათუმის არ არის ესე, მაგრამ არ არის ეს, რამდენი ბაღი არის რეაბილიტაციო ხელახლა რეაბილიტაციიდან? რას ნიშნავს რეაბილიტაციო ხელახლა? არის ცით თქვენ რომ ბათუმში რამდენიმე საბავშვო ბაღი არის? რამდენიმე საბავშვო ბაღი შეიძლება იყოს რაღაც კიდე დასამატებელი, გასაკეთებელი, ანუ აშენებული კაპიტალურად პირობებია, ესო ხელშეკრულებით არის გასაზღვრული. ხო, მაგრამ ზოგიერთ კომპანიას რა ხელისუფლება რა? ზოგიერთ კომპანიას ვერც კი ვაგნებთ. ისე როგორ გეკადრებათ? არ არის ეგრე. ვისაც იქ არის გათვალისწინებული, დამიჯერეთ მე თქვენ. თქვენ საუბრობთ უფრო გამონაკლისზე, ვინ ამ წესზე? წესი კეთდება ისე, რაც სახეზია და რასაც ყველა ხედავს. კარგი, დაყურებელმა განსაჯოს, რამდენიც არწმუნო არის თქვენი მოსაზრებები. დაუბრუნდეთ უკვე ანგარიშს. თქვენ რამდენიმე მიმართულება გამოყეთ, რა მოგეწონათ ანგარიშიდან, რა შესრულდა თორნიკე რიჟვაძემ, რამდენიმე პუნქტობრივად მოიყვანა, რა საკეთებს, ან რა მიმდინარეობს, ან რა დაიწყება ახლა. თქვენ ამ ანგარიშიდან რა გენიშნათ ყველაზე მეტად ადგილობრივებისთვის, რა კეთდება? რომ გამოყოთ ეს ჩვენი მაყურებლისთვის, რომ ის პირველ დავიწყებ იმით, რომ
ბიუჯეტზე არ იყო საუბარი. ბიუჯეტი ჩვენ მივიღეთ, ანუ შესრულება 21 წლის და ესე იგი შეუსრულებელი ბიუჯეტი აქ როგორ არის დახეთ, თითქმის ყველა უწყებამ, ყველა მიმართულებამ, ხარჯულმა ორგანიზაციამ ბიუჯეტი შეასრულა საკმაოდ მაღალი პროცენტით. უბრალოდ იქ პანდემიის გამო იმ ნაწილში, სადაც იყო გათვლილი შემოსავლები პრივატიზაციიდან, ანუ პრივატიზაცია ეს არის ისეთი რთულად პროგნოზირებადი თავისთავად, მაგრამ პანდემიამ თავისი კორექტივები შეიტანა აქ, იმიტომ რომ ბიზნესმენს ვერ აიზულებს შენ იყიდოს თქვა რაღაც უძრავი ქონება, თუ რაღაც რისკები ჯერ კიდევ არის, ის ყოველთვის მოითმეს და შემდეგ იყიდის. ანუ ჯამში ეს არც ქონება, არც ფული, არც შემოსავალი კი არ დაიკარგება, მაგრამ იმ პროგნოზ თქვა 67 მილიონი იყო დაგეგმილი, შესრულდა 30 მილიონი. ეს მხოლოდ მაგ ნაწილზეა საუბარი. ანუ არის ნაწილი, იმ ნაწილზე საუბარი, სადაც პრივატიზაციებით შემოსულ თანხაზე იყო საუბარი. დანარჩენი ყველა მაჩვენებლები 97, 95 და ძალიან მაღალია ათვისების თვალსაზრისით, ასე რომ ბიუჯეტის ნაწილი ხე კვაყოფილი ხარ რეგიონის ხელისუფლების წლის ვამბობ, პასუხობ, 2022 წლის პირველი კვარტლის ბიუჯეტი გადაჭარბებით არის დღეის მდგომარეობის შესრულებული და ეს არის ძალიან კარგი მაჩვენებელი და ტენდენცია კარგია და მისასალმებელია. თუ ესე შენარჩუნდება, ვფიქრობ, რომ როგორც იყო გაცხადებული, რასაც უკუღმა უკასრავად ამ სიტყვისთვის ამბობენ, რომ თქვაო, რომ უკვე დაუბრუნდით პანდემიამდელ პერიოდსო, ესე არ უთქვამს, თქვა, რომ ამ ტემპებით თუ გავაგრძელებთ, პანდემიამდე პარამეტრებზე გავალთო და მეც იმედი მაქვს, რომ წელს ჩვენ ამ პარამეტრებზე გავალთ. და რაც შეეხება გაკეთებულ საქმეებს, რაც ჩამოთვალა მთავრობის თავმჯდომარემ და მე დავიწყებ ჩემი სფეროთი, თქვა, ჯანდაცვის მიმართულებით. ჯანდაცვის მიმართულებაში ჩვენ ბიუჯეტი გავზარდეთ. კი, ამ მიმართულებით კი კეთანხმებით, მარტო ის პროგრამა რა დღის ინფრასტრუქტურაზე დაფინანსება. ინფრასტრუქტურულ მიმართულებით მიუხედავად იმისა, რომ იყო თუნდაც იმ გადაღებული თემა და ხშირად ეს დაისვა დღესაც ხულო ზარზმის მონაკვეთზე, გოდერძის მონაკვეთზე საუბარი იყო, პრობლემები იყო, როგორც თქვენ ამეილა თქვენ ამას 10 წელზე მეტი არის, ეს არის გაწერილი, ანუ ხო და რა გინდა რომ გიპასუხო, მითხარი, არის გამოვაცხადე ტენდერი, მოვიდა ფირმა, მოიგო, ვერ შეასრულა, ჩამოვარტვით და გამოვაცხადეთ თავიდან ტენდერი. აი რა გინდა რომ გითხრა, აი დაჟინებით რომ ამას ლაპარაკობ, მართლა მაინტერესებს და რა უნდა და რა მერე, ეს არის წესი, პირდებით ამ ჩეველს. აი ნახე, რას პირდები, პირდები და ვაკეთებ ჩემზე რაც არის, მე ვაკეთებ. აუსაძლისია იქ ადგილობრივთა ყოფა და ამიტომ ხო და კეთდება. ეხლა უკვე ისეთმა ფირმამ გამოიმარჯვა, თუ ნამყოფი ხარ ბოლო პერიოდში ამ მიმართულებით, უკვე გამალებული ნამყოფი ვარ და ის დაპირებები და ის კომენტარები. ეხლა ხომ მიდის მაგარი მუშაობა, ხო ხარ და ხო და ხე, თუ ხარ ნამყოფი, სწრაფი ტემპით რომ მიდის მუშაობა, წყალარინების სისტემები, დიდი მილები რო იდგება წყალში, იმიტომ რომ იქ ცოცავი გრუნტია, ვიცი ჩვენ რთული რელიეფია და ამიტომ ამ ფირმამ, რომელიც ეხლა ბოლოს გადაწყდა და მუშაობს სხვათაშორის ორივე მონაკვეთზე, წავიდა ძალიან ინტენსიური მუშაობა, მე ვფიქრობ, მე მომეწონა, მე რო ვნახე, ძალიან კაპიტალურად მუშაობენ და სერიოზულად აკეთებენ თავის საქმეს. რა თქმა უნდა, გულდასაწყვეტია, რომ იქ წინა გამარჯვებულმა ეს პირობა ვერ შეასრულა, კანონის შესაბამისად პროცესები წავიდა და მას ჩამოერთვა ეს და ეხლა თავიდან გამოცხადა და ეს ყველაფერი რა თქმა უნდა ცუდია. ეს რა თქმა უნდა ხელისუფლებისზე აისახება, ჩვენ გვეუბნება ხალხი საყვედურს, თქვენ ჩვენ გვეუბნებით საყვედურს, მაგრამ მე გიხსნით თქვენ აი ეთერში ვზივარ და გიხსნით, რომ ეს არის ისეთი პროცესი, რომელიც სამართლებრივად არის დარეგულირებული. მე როგორ შეგიძლია იფიქრო, რომ მე მინდა ეს, მე ხო არ მინდა, რატო მინდა მე კრიტიკა, არ მინდა, მე მერჩივნა რომ იმ წინას გაეკეთებინა, არა ვერ გააკეთა და ამიტომ რა ვქნა მე რა უნდა გავაკეთო იმ ხოვერ იმის გარდა რომ დავსაჯო იმ ხელშეკრულების შესაბამისად, ჩამოვარტვა, გამოვაცხადო თავიდან კანონის შესაბამისად ტენდერი და ვინც გაიმარჯვებს ეს პროცედურები გასაგებია ბატონო ილია, მაგრამ მაგამთან აჭარაში მცხოვრებს რომ დაელაპარაკოთ ეხლა სულ სხვა აზრზია ის 10 წლის განმავლობაში სხვა რამეს ის მე ისის მახსოვს რომ მაჟორიტარული წესით რო ვიყრიდიკენ ტრაქტორს ვაჩვენებდი ოპონენტს ეგერ რო 20 მეტროში დგას და მოდის და არაო არმოვა აქამდეო დღეს მოსულია და ის ქუჩა და ყველა ის ქუჩები უკვე ძველბათუმში და ჭაობის უბანში დაგებულია ზუსტად ესე ლაპარაკობდნენ მაშინაც არაო არ დაეგებაო თქვენ რა პირველი წელიო თქვენო პირდებოდითო ყველა წელიო და არ არის ხო არის დაგებული სულხან ხომ იცი შენ რო გაზის
მიდის ზემო აჭარაში, რომელიც წეს დაიცავს, რომელიც ოჯახებს გაათბობს, ადგილზე ახალგაზრდებს დაამაგრებს. ხომ იცი რომ ეცდება 2-3 წლის მერე რა აზიფიცირება მაღალჩენ აჭარასა და ქობულეთის მუნიციპალიტეტში 20-მდე სოფელი დაქსელილია, სადაც ვილების უმრავლესობა დაზიანებულია და ხაზი არ არსებობს. ხო და იმას ხო კეთდება, ანუ გამოსწორება კეთდება, კეთდება. ჩემ სოფელში 3 წელია მილი გაყვანილია. და როგორ ფიქრობ, ხა მაგალითად ეხლა ჩვენ რო ვთქვა და როგორ ფიქრობ, აღარ იქნება არასდროს იქ გაზი? 20-მდე სოფელი ელოდება ბოლო 2 წელია გაზიფიცირება. რატო ამბობ რომ არ იქნება? მილების უმრავლესობა დაზიანებულია. მეუნები ნეგატივი რო თქვა იმიტომ? არა, მილები ამ წელში მოესწრება, მილები არ არის. არის ამ წელში თუ იმ წელში ხო იქნება? იმოდენა სამუშაოა გაკეთებული, თქვენ თეთრობზია გადმოტანილი დიდი მილები, თქვენ ხართ ნაკოფი ზემო. ისიც რამხელა სამუშაოა შექმნა ამომრჩეველი ისმენს 10 წელია. აი ამიტომ არის. ხოდა მაგას გეუნებით, აი ნახე ჭიქა სავსია, ნახევრად თუ ცარიელი. თქვენ ყოველთვის ნეგატიურად გინდა, გინდათ რაღაც მუქფერებში, რას ქვია? კეთილი მაშინ. ხოვრება ესე მოდის, 20 წლისი რო იყო, ის ხომ აღარ არის. კეთდება თანდათან, არა? ტემპებს გეუნებით მე თქვენ. ტემპებს გეუნებით, ჩვენი ხელი ორხმაში რო არ ვილაპარაკოთ, მაშინ განვარტავთ ძალიან მშვიდად და გეტყვით რაშია საქმე. ქობულეთის 20-მდე სოფელი არის დაქსელილი ბოლო 2 წლის განმავლობაში. აქედან უმრავლეს სოფელში უკვე მილები დაზიანებულია. და თქვენ კიდევ უმაღლეს საფრთხეა გაზი ჩაკეტილი თუ თავრობაში შეგიძლიათ? არა, თქვენ მაკონტროლებელი ხართ. ხო და რო მაკონტროლებელი რო ვართ, კანონის შესაბამისად ჩვენ რატო გგონია რომ არ თხოვთ ჩვენ გაზის კომპანიას რომელს დროულად მოამარაგეთ? რატო გგონია რომ არ თხოვთ? რა გაკეთეთ ამ 2 წლის განმავლობაში მილები რო დაზიანდება? სულხან, გაკეთდება თუ დაარღვიეს ჯარიმასაც გადაიხდია. და დაპირება იყო ჯარიმასაც გადაიხდია. და დაპირება იყო რომ რამდენიმე თვეში იქნებოდა. მაინც პასუხობდა, მაინც სხვანაირად, მაინც ამბობ რომ აი არ გააკეთა. იმ გაზის კომპანიამ რატო გგონია რომ ან მინმე უთხრა კარგი აღარ გააკეთე? ამას მეუნები? რა ვიხილეთ ის რომ უხარისხო შესულდა სამუშაოები? არა, ის ვიხილეთ რომ დაგებულია მთელი ჭაობი, ის ვიხილეთ რომ აშენებულია შენობები, ის ვიხილეთ რომ 258 ოჯახს ოცნების კავაკში ბინამიეცა, ის ვიხილეთ რომ დაზიანებულ 158 შეხო ზუგი და შედარებები გააკეთე, რაც გინდა ის გააკეთე. ეს არის მუშა პროცესი. ეს ამაზე ილაპარაკა მთავრობის თავმჯდომარე. კომპანია რომელმაც ხარისხოთ შეასრულა სამუშაოები, თუნდაც სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი არის ბუნებრივი აირი 20 სოფელი უყურებს ახლა ქობულეთიდან. და რატო გონია რომ მე არ მოეთხოვება? არ მოეთხოვება. რა პასუხი მოუთხოვეთ? მე არ ვიცი. არც მე არ ვიცი, მასე კონკრეტულად ხელშეკრულებაში წერია ეს უკვე. არა, ჩვენ როცა ვითხოვთ პასუხებს, ვერ გებულობთ პასუხებს. ანუ მიწერეთ და გეტყვიან. კომპანიას არა, მთავრობას უნდა. მთავრობასაც მიწერეთ და კომპანიასაც მიწერეთ. ასე არ გვაქვს არა ერთი რეპორტაჟი გავაკეთე. როგორ გეკადრებათ, რანაირად, ახლა რას მეუნებით თქვენ მე, რომ მე დავავალე კომპანიას გაკეთება, ვთქვათ, აი ამ კონკრეტული შენობა არ გაკეთდა და მე არ თხოვ იმას პასუხს, იმიტომ რომ შენ მლანძღო? თუ ლოგიკა მითხარი უბრალოდ. არა, მე თქვენ რა პასუხს თხოვთ? მთავრობა, რეგიონის ხელისუფლება. თქვენ მოსახლეობას აგონებთ, კი არა? თქვენ ახლა მოსახლეობას იმ რიტორიკით ლაპარაკობთ, რომ თურმე სადღაც რაღაცა კეთდება და ჩვენ ეს გვიხარია. აი ამას ამბობს სულხან. კეთილი, გასაგებია მაყურებელმა გამოიტანოს. კი ბატონო, გამოიტანოს ასე. თქვენსა და ჩემს კითხვებში ვინ უფრო იყოს სარწმუნო? გადავიდეთ, ქალაქისთვის მნიშვნელოვანი საკითხი არის სასაფლაოები. რა შეგიძლიათ თქვათ სასაფლაოებთან დაკავშირებით? დაუსრულებელი გამოძიება და დღემდე ექსპლუატაციაში არ არის სასაფლაო შესული. და მეორეული დასაფლავება მუნიციპალურ საკითხებში ნაკლებად ვარ გარკვეული, მართლა არ ვიცი სასაფლავებთან დაკავშირებით. ძალიან ზოგადად დეპუტატი ხარ, მართლა ზოგადი ინფორმაცია აქვს, პოლიტიკური პარტია ძალიან ზოგადი ინფორმაცია მაქვს, ვიცი რომ არის რაღაც პრობლემა და ვიცი რომ მუშაობენ ამ პრობლემის გამოსწორებაზე. მართალი გითხრათ ხო, მართალი გითხრათ სავარაუდოდ ელოდებიან გამოძიების დასრულებას, არ ვიცი. ამაზე მეც მე მართლა თუ გნებავთ დავინტერესდები და შემდეგ მოსვლაზე მართლა არ ვიცი. უნდა დაინტერესდეთ ბატონო ილე, იმიტომ რომ უკვე სასაფლაოზე, ცენტრალურ სასაფლაოზე უკვე ადამიანები ერთმანეთს ასაფლავებენ ზემოდან და მეორეული დასაფლავება, რასაც ეძახიან, ეს ხდება იმის გამო, რომ ქალაქში კერძო სასაფლაოების გარდა არ არსებობს მუნიციპალური სასაფლაო და გამოძიება მიმდინარეობს წლების განმავლობაში და დღემდე არ ვიცით პასუხები კითხვებს ვამთ, რა ხდება სასაფლაოებთან დაკავშირებით. გასაგებია, ნაგავსაყრელთან დაკავშირებით რა შეგიძლიათ თქვათ? გაცა თავდაბარა სახელი და ახალი იხსნება. როდის უკვე დაგვიანდა?
Ара, арда гвианебула, დღეს გაიცამა. 2019-ში უნდა გახსნილიყო. Ара, ის 2019-ში რომ უნდა გახსნილიყო და იქ რო ითქვა რომ ეს ვადა რაღაც შესაბამისად მიეცა, აქ ჩართულია საერთაშორისო ორგანიზაციების საერთაშორისო სტანდარტით კეთდება ეს ყველაფერი და თუ არ ვწდები დღეს გაიცამა პასუხი რომ უკვე მზადარი იმისთვის რომ გაეშვას. ახალნაირად და დაიხუროს. ამას ვიცხენთ დაახლოებით ფინანსა და ეკონომიკის სამინისტროდან ბოლო ერთი წელია. რამდენიმე რეპორტაჟი გავაკეთეთ და პასუხი გვესწრეთ რომ მალე გაიხსნება. მალე გაიხსნება, კი ბატონო და რა მე ვთქვათ რომ გესმით და რა არაფერი ხო პირობაში სულდა რომ 2019 წლიდან ვისმენთ მალე გაიხსნება კი ბატონო კეთილი კარგით გადავიდეთ სასმელი წყალთან დაკავშირებით ამ კუთხითაც გამოწვევის წინაშე არის რეგიონი სოფლების უმრავლესობა სასმელი წყლის გარეშეა ამ კუთხით თუ ქონდა თქვენ კითხვა რეგიონის პირველ პირთან რა საკეთებს რეგიონის ხელისუფლება ჩვენს კოლეგებს ქონდა კითხვები და მე მგონი ესეც მუნიციპალური დონეზე გვარდება საკითხები, რამდენადაც ვიცი, რამდენიმე ლოკაციაზე დასრულდა ავზების მშენებლობა თანამედროვე სტანდარტებით და გაიშვება წყალი და ზოგიერთ მიმართულებით უკვე გაშვებულიც არის რამდენადაც ვიცი. არის რა თქმა უნდა პრობლემები დასახლებებში ხარისხთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ძველი წყალია ჯერ ახალთან არ არის თქვა სისტემა გაახლებული, მაგრამ ესეც რა ვიცი სულხან რანაირად რა პასუხსელი იმასაც ვერ ხვდები. ეს არის პროცესი. ეს ხო ნახეთ რა ხდება, იყო 10 პრობლემა, ეხლა არის 5 პრობლემა. ერთიც რო დარჩეს, მაინც შემეკითხები. არ პრობლემა უნდა მოგვარდეს, ხო? ამას გამოწვევები ყოველთვის მოდის. მე პირიქით გამოწვევების მომხრე ვარ. რატომ? იმიტომ რომ მოსახლეობა იზრდება, მოთხოვნილება იზრდება და ღმერთმა დაგვიფაროს ჩვენ ისეთი საზოგადოება მივიღოთ, რომ ან ხელისუფლება რო ყველაფერი გვაქვს და ყველაფერი კარგია. ჩემზე უკეთესად ნამდვილად არის ის არავინ, რომ ჯერ კიდე გასაკეთებელი არის, ჯერ კიდევ არის რაღაც გამოწვევები და ეს არის მოსაგვარები და ეს არის რა თქმა უნდა ჩვენ ზრდით ბიუჯეტს, აბა რატო ზრდით ბიუჯეტს? ჩვენ ჩავიბარეთ ქვეყანა 120 რესპუბლიკას ვამბობ, ჩვენმა ხელისუფლებამ 120 მილიონით და დღეს უკვე 500 მილიონამდე ავედით. ჩვენ ჩავიბარეთ 3 მილიონიანი, 5 მილიონიანი ჯანდაცვის ბიუჯეტი და დღეს უკვე 30 მილიონზე ავედით. ასულში რაც ხო გასაგებია და არა დღეს ვამბობ, დღეს შემავსებელი პროგრამები გვაქვს ისეთი, რომელიც ძალიან მაგარი პროგრამებია და ძალიან ბევრი მიმართულებას მოიცავს. ეს არის მნიშვნელოვანი, ამას ვაკეთებთ ყოველ დღიურ რეჟიმში. მიდის მუშაობა როგორც ინფრასტრუქტურულ ნაწილში, ასევე ჯანდაცვის და სოციალური უზრუნველყოფის ნაწილში, სპორტის მიმართულებით, რა ვიცი, ყველა რა ვიცი, მუშაობა მიდის. კეთილი. თქვენ საუბრით დასაწყისში ახსენეთ ბიუჯეტის შესრულება გადაჭარბებით და ამ წელს სამ კვარტლის ბიუჯეტი გადაჭარბებით. პარალელურად ჩვენ ვხედავთ იმას, რომ საქართველოს მთავრობამ გადაიხადა ჯარიმა იმისთვის, რომ მაგალითად EBRD-ით გამოყოფილი გრანტის თანხა ვერ დავხარჯეთ. 12 პროექტია საუბარი, მათ შორის 3 არის აჭარაზე. თუ გაქვთ ინფორმაცია, რატომ ვერ მოხდა ამ თანხების ათვისება? ნაწილობრივ მოვისმინეთ ხდომაზე პასუხი, რომ იყო რაღაც გარემო პირობები, რის გამოც ვერ მოხდა თანხის ათვისება, პროექტის განხორციელება. თქვენ თუ იცით რა მოხდა? არა, ზუსტი ინფორმაცია მაგასთან დაკავშირებით არ არის. კეთილი. გადავიდეთ მაშინ ჯანდაცვის მიმართულებაზე. ამ კუთხით ვიცით, რომ უშვილობასთან დაკავშირებით რეგიონის მოსახლეობისთვის საკმაოდ მნიშვნელოვანი პროექტი დაანონსდა, მიმდინარეობს. გარდა ამისა, კიდევ რა წარმოადგენა ხელისუფლებამ, რა საკეთებს ამ კუთხით და ბიუჯეტი რამდენით არის გაზრდილი წინა წელთან შედარებით? ბიუჯეტი რამოდენიმე მილიონით არის გაზრდილი. ეს უშვილობის პროგრამა ჯერ მე მგონი არ დაწყებულა, 15-ში იწყება. და ანონს გადაიწყება, დიახ. 15-ში იწყება განაცხადების. და ამას პოზიტიური შეფასება მოყვა რეგიონში. რა თქმა უნდა, ჩვენ მანამდე ჩაუშვით 9 მილიონიანი პროექტი на, ესე იგი, ტყვის შემცველობაში, ტყვის შემცველობასთან ბრძოლის მიმართულებით და მინდა მოსახლეობას ვისარგებლო შემთხვევით და მოუწოდო იმისკენ, რომ ისარგებლოს ამ პროგრამით, რადგან ეს პროგრამა მეორე ფაზაში არ არის რთული, ანუ აღმოჩენის შემთხვევაში შემცირება ტყვის შემცველობის არ არის სირთულეებთან დაკავშირებული და უცებ შეიძლება რეაგირება, ამიტომ ჯობია რომ იცოდეს, ჩვენ აჭარამ დავამატეთ აქ კომპონენტი, ასაკი გავზარდეთ ცენტრალური ხელისუფლებით. მოთხოვნა არის ალბათ დიდი უფრო. მოთხოვნა, აი იმიტომ ამბობ მოწოდებას, რომ მოთხოვნა ჯერ ისეა რა, ჯერ მაინც საპილოტია და დაიგებთ რა. და ერთიდან 7 წლამდე რომ მთელ საქართველოს მოიცავს საქართველოს მთავრობა, ჩვენ 8-დან 14 წლამდე ასე ვთქვათ კომპონენტი ჩავრთეთ. ასევე ჩვენთან, რა ვიცი, მე რამოდენიმე მილიონით გაზრდილი პროექტი ნიშნავს, არ ნიშნავს მარტო ახალი პროგრამების, ვთქვათ ეს ორი პროგრამა რო ვთქვათ დამატებას, ეს ნიშნავს არსებული პროგრამების
ბიუჯეტის გაზრდას ჩვენ მოუმატეთ თქვა თანხები სიმსივნური დაავადების ლიმიტირების შემთხვევაში როგორც ცენტრალური ხელისუფლების ზონაზე ისევე აქ და მე ვფიქრობ რომ ის ასე ვთქვა პოლიტიკა რასაც აჭარის ჯანდაცვა ახორციელებს ანუ შემავსებელი კომპონენტი არის ძალიან მნიშვნელოვანი იმიტომ რომ მიუხედავად იმისა რაც არ უნდა ელაპარაკო ადამიანს რომ 80% დაგიფინანსა საყოველთაო ჯანდაცვამ ის 20%-იც არის რაღაც თანხა რომელსაც უნდა კი მნიშვნელოვანი შეღავათი არის ნამდვილად იმიტომ ამ მიმართულებით მუშაობს აჭარის მთავრობა ძალიან სერიოზულად და აჭარაში მცხოვრები მოქალაქეები ნამდვილად სარგებლობენ რასაც ვისურვებდი სხვა რეგიონებისთვისაც რა თქმა უნდა. კი, აი დაპირება იყო დღეს მოვიცმინეთ თორნიკე რიჯვაძისგან ბათუმი ავარიული სახლების გარეშე. კი ბატონო. ეს რამდენად შესაძლებელია და დაახლოებით რა პერიოდზე შეიძლება იყოს განხორციელებული ეს პროექტი და ვის შეიძლება მოუწიოს სახლი. რა არის ისიც იყო მაგაზე რეპლიკები? ხო, მაგალითად ოპოზიციისგან დაუჯერებლად შეფასდა ეს. ეს სტილში და ისიც რა შეასახმე? ავარიულად შეფასებული სახლების შეიძლება რამოდენიმე კატეგორიად დავყოთ. სულხან არ არის მაინც და მაინც ყველა. ხო, მათ შორის ერთ-ერთი კატეგორია ახსენა თუ არ ვცდები, მართველი გუნდის წარმომადგენლებმა ჭაობის სასახლეებში კერძო სახლებიც კი ავარიულია. კი, და იქ კერძო სახლებშიც არის რამოდენიმე ისეთი რამოდენიმე ბინიანი სახლი, ანუ ძველი სტილის სახლი, სადაც რამოდენიმე ოჯახი ცხოვრობს და ესეთი სახლების რა თქმა უნდა ავარიულად თუ განაცხადი შეტანა ილია შესაბამისი დასკვნა ექსპერტის არსებობს რა თქმა უნდა თუ ექსპერტად ჩათვალა ის იმ რიცხვში შედის და ეს რიცხვი საკმაოდ დიდია ამიტომ ვფიქრობ არ არის ეს საკილიკო თემა იმ თვალსაზრისით რომ აი ვერ მოასწრებ და რახანში თურმე 300 სახლს ვერ გავაკეთებთ აქ ლაპარაკი არის საჭიროებებიდან გამომდინარე დაალაგდება რა თქმა უნდა თუმცა საჭიროებები საკმაოდ ფართო არის არის ფართო მაგრამ ხო არის სახლები რომლებიც აი რომლებშიც ციცოცხლე საშიშია ესე იგი ისინი დაიკავებენ პირველ ადგილს შემდეგ არის სახლი რომელიც გამაგრებასა დაჯერდება ვთქვათ ანუ და რეგიონის ბიუჯეტი ეყოფა ამას და როგორ გესახებათ თქვენ აი დაახლოებით რამდენ წელზე იქნება ეს გათვლილი ეს პროექტი რაში ეციც აქვე რეგიონის ბიუჯეტი უკვე საკმაოდ სოლიდურია ხა ნახევარ მილიარდი დიან ნიშნულს როცა აღწევ უკვე შესაძლებლობა გაქვს რომ რამოდენიმე ათეული მილიონი გამოყო მსგავსი პროექტებისთვის მით უფრო როცა ეს საკითხი აქტუალურია ამიტომ მე ვფიქრობ რომ ეს ძალიან გრძელვადიან პერსპექტივაზე არ უნდა იყოს გაწერილი და ალბათ საჭიროებიდან გამომდინარე აუცილებლობიდან გამომდინარე რამოდენიმე წლიანი პროექტი იქნება გაწერილი გასაგებია მე აუცილებლად მინდა გკითხოთ სკოლებთან დაკავშირებით და ისო რამდენიმე კითხვა შენდება ფაქტობრივად რამდენიმე სკოლა გაიხსნა მაგრამ 7-3-მდე ბავშვი დარჩა სკოლამდელი დაწესებულების გარეშე სამწუხაროდ ასეა მაგრამ რა შეიძლება გაკეთდეს შეკრული ვითარებიდან გამომდინარე რა შეიძლება გაკეთდეს შეიძლება რაღაც განაწილების წესს შეიძლება ვიფიქროთ ბევრი ჩემი კოლეგა და სხვა რიგითი მოქალაქეც გამოთქვამს ამასთან დაკავშირებით უკმაყოფილებას იმიტომ რომ ჩვენ მივიღეთ კონცენტრირება ბათუმში მიუხედავად იმისა რომ ვაშენებთ ქალაქის ცენტრში დემეტრე თავდადებულისა და ჭავჭავაძის კვეთაში ყოფილი ინდუსტრიული შენობას ახალ სკოლას მიუხედავად იმისა რომ ფიროსმანზე მეექვსე სკოლის და ქალაქის პირველი სკოლის რეალურად ახალ სკოლას თუ გნებავთ ჩათვალეთ ახალ სკოლას კორპუსი დაემატა სრული მაინც დეფიციტი არ აღმოიფხვრა და როგორც თქვენ თქვით მაინც 700 ესე იგი ბავშვი ჯერ კიდე გარეთ რჩება ბათუმზეა საუბარი თორე ჩვენ გვაქვს რა თქმა უნდა რეგიონში სკოლები სადაც ადგილები არის და სამწუხაროდ ეს დისბალანსი იმიტომ რომ ქალაქი ფართობდება, იზრდება და მოთხოვნად შესაბამისად დიდია. იზრდება, იმიტომაც იზრდება მოთხოვნა და იმიტომაც არის ეს შესაძლებლობა, რომ აბსოლუტურად ის სისტემა არის დარჩენილი კლასში განაწილების ელექტრონული სისტემა, სადაც ბათუმის ნებისმიერ სკოლაში ნებისმიერ ესე იგი მოქალაქეს, საქართველოს მოქალაქეს შეუძლია დარეგისტრირდეს და აქედან გამომდინარე კონცენტრირება ბათუმზე მოდის. და ძალიან სამწუხაროა, მაგრამ ესეთი
ერთი სისტემით ხანდახან ვიღებთ ისეთ кейსებს, რომ სკოლის გვერდით მასხოვრებელი ადამიანი რჩება, ვთქვათ, ეძებს სკოლას უკვე თავის სახლიდან და უბნის სკოლიდან შორს. ეს რა თქმა უნდა რთული პროცესია, ეს ხელაღებით ამის შეცვლა ძალიან ძნელია. თუ ამას დავამატებთ იმასაც, რომ ძალიან ინტენსიურად არის ცენტრი ბათუმის დასახლებული, ასე ადვილად ადგილის მოძებნაც არ არის ადვილი იმისთვის, რომ თუნდაც სკოლის აშენებით მოაგვარო ეს პრობლემა. მე ვფიქრობ, რომ ეს სამი სკოლის ასე პირობითად და ერთი სულ ახალი და ამ ორი კორპუსით მნიშვნელოვნად შევამცირებთ პრობლემას, მაგრამ მაინც იქნება ალბათ ეს რიგში. ძალიან ბევრი კითხვა დამჭა თქვენთან, მაგრამ საერთოდ დროს ძალიან გადავაჭარბეთ, ამიტომ ბოლო რამდენიმე კითხვა. მთავრობის თავმჯდომარემ თქვა, ეს მინდა აუცილებლად კითხოთ თქვენ დღეს ხდომაზე, რომ გალიფოს თურქს არ იცნობს ის. თქვენთვის ეს რამდენად დამაჯერებელი პასუხი იყო? რა არის იცით, მოდით 18-ზე შევხედოთ. იმიტომ რომ ამ თემას ვერაულით რეგიონი ამ ხელს სკანდალის წინაშე. ვერაულით, მაგრამ ეს ხო ჩემი უფლება მაქვს, მოდით 18-ზე შევთანხმდეთ რა. ესეთ კითხვებზე მე პასუხს ვერც გაქცევთ და არც გაქცევთ. ეხლა ნახეთ რა ხდება. ზუსტად აი ამ თემებზე საუბრის გამო ჩვენ დავიწყეთ ჩვენი საუბარი, რომ 6 საათი უსაგნოდ სხვა რაღაცეებზე ვილაპარაკეთო. მე ვფიქრობ, რომ ეს არის სამართალდამცავების საქმე, უნდა დავეველოდოთ გამოძიებას. არის ასევე უდანაშაულობის პრეზუმცია, არის თორნიკე ტყუილი თქვა, მართალი თქვა, როგორ გავაკეთო ეხლა მე? ეს კითხვა წამოიჭრა ბატონო ილიას ხდომაზე. მე უფლება გაქვს, რა თქმა უნდა, და ვიდრე გალიფოს თურქს დააკავებდნენ, მანამდე გავრცელდა საჯარო წერილი ირაკლი კობახიძეს მიმართვას გულისხმობ მე, სადაც საუბრობდა იმ წერილში გალიფოს თურქი, რომ ირადად ვიცნობდიო? არა, თორნიკე რიჟვაძესთან ჰქონდა უთანხმოება და ის მიიჩნევდა, რომ თორნიკე რიჟვაძე აფერხებდა რეგიონში ინვესტორებს და ინვესტიციებს. ამაზე საუბრობდა, სავარაუდოდ ამიტომაც დაისვა ეს კითხვა. თორნიკე რიჟვაძეზე მე შემიძლია გითხრათ ცალსახად რა. თორნიკე რიჟვაძეზე თქვენ ფიქრობთ, რომ შეიძლება არ იცნობდეს? ორის დონეზეც კი რასაც არ უნდა ცდილობდეს ოპოზიცია, ვერ დადის ხმები, რომ ის კორუფციით და რაღაც პირადი შეხედულებით შეღავათებს და რაღაც დამატებით ბონუსებს აძლევს ბიზნესმენებს. თუ ამის გამო ვიღას გაღიზიანდა, ძალიან დიდი ბოდიშია ამასთან დაკავშირებით და ის, რასაც ნამდვილად ვერ დააბრალებთ, ეს არის პატიოსნება. ამიტომ დავანებოთ ამაზე საუბარს. მე კითხეთ ის, რომ თქვენ როგორ ფიქრობთ, რამდენ წარმოგიდგენიათ, რეგიონის პირველი პილი შესაძლოა არ ეცნობდეს გალიფოს თურქს? ძალიან ადვილად შესაძლებელია და ძალიანაც კარგია, თუ არ იცნობს. ის დაახლოებული არის ქართული ოცნების თითქმის ყველა პრემიერთან, ლიდერებთან და მათ შორის. ანუ თქვენ იცით ეს? არა, ეს საჯაროა. იქნებ ჩემზეც იცით. გალიფოს თურქი რომ ქართული ოცნებასთან დაახლოებული ბიზნესმენია, ეგ ჩემ გაგესმის? რატოა გალიფოს თურქი ქართული ოცნებასთან დაახლოებული, ესეც იქნებ მითხრათ. ძალიან გთხოვთ, რომ მითხრათ. თქვენ არ გინახავთ ირაკლი ღარიბაშვილის გამო? როგორ მე ვარ ბიზნესმენი? მომსინოს, ძალიან გთხოვ რა, ბოდიში ემოციისთვის რა. მე ვარ ბიზნესმენი, ვაშენებ რაღაც შენობას და ისეთი დიდი შენობაა, რომ პრემიერი მოდის გახსნაზე. რა, ეს ნიშნავს იმას, რომ ნებისმიერ ბიზნესმენთან შეიძლება მივიდეს პრემიერი და ძალიან ხშირად აქებდა ირაკლი ღარიბაშვილი. რა მნიშვნელობა აქვს ის, ვინც აი მაგალითად ფხაკაძემ გახსნა რაღაც ობიექტი, ხო? ბათუმში თუნდაც მივიდა აჭარ ისტავრომის თავმჯდომარე, მივიდა ვთქვათ პრემიერი, ლენტის გაჭრას დაესწრო და სიტყვაში რა თქმა უნდა თქვა, რომ ძალიან კარგია, როცა ბიზნესმენები აშენებენ ქვეყნისთვის რაღაც ობიექტს. რა შუაშია ამას, რატო უნდა დაუკავშირო? ველი ინვესტორია ბატონო ილია, რეგიონში ასეულობით მილიონის ინვესტიცია აქვს განხორციელებული და თქვენ ფიქრობთ, რომ რეგიონი პირველი პირი არის? ეს დავარგოთ და ფსხვილი თუ ადა თუ კარგად, რატო დაიჭირეს მაშინ? ანუ ჩვენ არ ვილაპარაკოთ ამას. მანამდე ქართული ოცნება არც ცუც არასოს არ ამბობდა გალიფოს. არც ახლა არ იტყვის, რატო რატო ასვამთ ან შავი ან თეთრი? რატო საგამოძიებო ორგანო? მე საგამოძიებო ორგანო დადებს პასუხს, დაველოდოთ ამას. რატო მე რატო უნდა ვთქვა ცუდია თუ? თქვენი აზრით რის გამო დააკავეს გალიფოს? ნამდვილად ვერ გეტყვით. გასაგებია. კეთილი, დასრულდა ჩვენი დიალოგი. მადლობა იმისთვის, რომ გვეწვეთა უპასუხეთ ჩემს შეკითხვებს. მე ძალიან მადლიერი ვარ იმისთვის, რომ ქართული ოცნება წარმოდგენილი არის ჩემს გადაცემაში, იმიტომ რომ მაყურებელს აინტერესებს. და მე მინდა გითხრა მადლობა ჩემო სულხან წავე კითხვებისთვის. რაც არ უნდა მაღიზიანებდეს, მაინც კარგია, იმიტომ რომ ეს არის გაიგონოს ხალხმა, რას მეუბნები და მეც რას პასუხობ. იმიტომ რომ მართლა დღეს, მართლა დავიღალე დღეს პირადად მე იმით, რომ ძალიან ცდილობდნენ აი რაღაცნაირად სიმართლე
ახლის გარკვეულად კორექტირებით რაღაცების თავს მოხვევას. ამიტომ ძალიან ძალიან რთულია ჩვენთვისაც, მაგრამ თქვენის ვალდებულება გვაქვს და უნდა ვითვინოთ. ფაქტია, რომ ჩემი კითხვები გამომდინარეობს ადამიანების ამ თქვენი ამბიციების მხრიდან. იმას სასარგებლოდ გამოგდით. Ну, იმისთვის გირჩევთ, რომ უფრო მეტი უნდა გააკეთოთ, ვიდრე აკეთებთ. მეცდები. გემშვიდობებით, მადლობა, ბატონ ილიას. მე კი შეგახსენებთ, რომ ამ კადეცემა პოზიცია დასრულებულია. მადლობა, რომ ირჩევთ რეგიონის მთავარ არხს. გემშვიდობებით, ჩვენ ერთმანეთს პარასკევს 10:00-ზე შევხვდებით. ნახვამდის.